ცხოვრების განავარ ძალიან ცუდად, ცოტა პატარა პირობები რომ მქონდეს, კიდე მე ისეთი ვარ. ნათელა ბასილაშვილი 70 წლის მარტო ხელა მოხუცია. მისი თქმით, შვილიშვილების იმედზია მარტო დატოვებული და არავინაა მისი პატრონი. მარტო ხელა ქალბატონი 30 წელია ცივ, ცარიელ კედლებს უყურებს და მეტიწილად კეთილი ადამიანების იმედზია. ხშირად საჭმლის ფული არ აქვს და ფანჯარაში ილოდება, როდის გამოჩნდება გულისხმიერი ადამიანი და მას დაეხმარება. 70 წლის გავხდები ახლა რამდენიმე დღეში და მარტო ვარ. შვილიშვილები მყავდნენ აქ, მაგრამ ხო იცით თანამედროვე ისინი ახალგაზრდები, დედა და მამა არ ამყავს და მარტო ცხოვრობ ახლა მე აქ. 30 წელია აქა ვარ, ბოლო 30 და ბავშვობაც აქ გავატარე. ხალხი რო არ მეხმარებოდეს, არ ვიცი. კვირები გადიოდა და ისეთ სასაცილო საჭმეს ჩამდი. ძმარ დავასხავდი, მარის დავაყრიდით, ზეთ დავასხავდი თუ მქონდა და პურსაწოდი და ჭამი. აი კვირები დაყოფილა ეს და ხან 3-4 დღე მშიერი ვარ, არა მაგ ვერც ვერსად ვერ მიდივარ, მე ვერავის ვერ მოვთხო რომ ან მაჭამეთ, ან ეს მომეცით, ის მომეცით, ვერავის ვერ მოვთხო. მარტო ხელა მოხუცი დახმარებას ხალხს და სახელმწიფოს თხოვს. სოციალურად დაუცველი სტატუსის არქონის გამო მას დახმარებაც არ აქვს და სახელმწიფო სერვისებით ვერ სარგებლობს. ახალი ამბების დახმარებით ნათელა ბასილაშვილი განცხადებას დაწერს როგორც სოციალურ სააგენტოში, ასევე თელავის მუნიციპალიტეტის მერიაში. თუმცა ეს რა თქმა უნდა საკმარისი არაა და მეტ მხარდაჭერას საჭიროებს. კეთილ ადამიანებს მიმართა, ვისაც შეუძლია დამეხმარონ, სითბო მინდა და საჭმელი ცოტა და ნორმალური პირობა, არაფერი, აი ჩანგრეული მაგ იატაკი და სამზარეულოში ვერ შევსრულა, წყალი იქ არ ამა გამოყვანილი, არაფერი კომფორტი მე არ ამაკ, რო იცოდეთ, უბედურათა ცხოვრობ, მაგრამ ელემენტარული სათბობი მქონდეს და საჭმელი და რა ვიცი, აი წამალი, რაც აუცილებელია ადამიანისთვის. თელავის მერიის სოციალურ საკითხთა და ჯანდაცვის სამსახურის უფროსის გიორგი ენოქიძის განცხადებით, ნათელა ბასილაშვილს მერიამ არაერთხელ შესთავაზა იურიდიული დახმარება, თუმცა მან მსგავს დახმარებაზე უარი განაცხადა. ენოქიძის თქმით, მერია მზადაა ყველა შესაბამისი პროგრამა შესთავაზოს, მათ შორის ჯანდაცვის მედიკამენტების პროგრამაში ჩართას. ასევე საჭიროების შემთხვევაში სხვადასხვა სახის გამოკვლევა დააფინანსოს. თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სოციალური კულტურის განათლების და ახალგაზრდობის კომისიის თავმჯდომარის ლევან კოჭლოშვილის თქმით, მუნიციპალურ სოციალურ პროგრამებში ჩასართავად მოქალაქე რეგისტრირებული უნდა იყოს შესაბამის სააგენტოში. როგორც სოციალურად დაუცველი და მხოლოდ ამის შემდეგ შესაძლებელია გახდეს მუნიციპალიტეტის ბენეფიციარი. ამ ქალბატონს შევთავაზეთ ჩვენი დახმარება იურიდიული კუთხით, თუმცა წინა პერიოდში თვითონ უარი განაცხადა, რომ ჩვენ დახმარებოდით. კარგი იქნება თუ თქვენი ჩართულობით მოგვარდება ეს პრობლემა და მზადვართ, რომ ყველა ჩვენი პროგრამა შევთავაზოთ. ეს ეხება როგორც ჯანდაცვის პროგრამებს, ასაკიანი ქალბატონია და მედიკამენტებით, სხვადასხვა თუნდაც არტერიული ჰიპერტენზიის მედიკამენტები შეგვიძლია დავეხმაროთ, სხვადასხვა სახის გამოკვლევით, მკურნალობით, თუ ამის საჭიროება იქნება. სტატუსი უნდა მიენიჭოს ამ ქალბატონს, მე ვიცი გარკვეული საკითხები ამ ქალბატონის გარშემო და როგორც კი ეს ბიუროკრატიული, ასე ვთქვათ, ნორმები იქნება წესრიგში მოყვანილი და საბუთები, ჩვენ შეგვიძლია მას ეგრეთ წოდებული სათბობი მასალის პროგრამა შევთავაზოთ. ასევე გვაქვს ჩვენ მედიკამენტებით დახმარების პროგრამა, არ იქ სათნოების სახლი, რაღაც სხვადასხვა მიმდინარეობები, რომლითაც შეუძლია ამ ქალბატონს ისარგებლოს. ახალი ამბები თვალს მიადევნებს პროცესების განვითარებას, ხოლო რა დახმარებას გაუწევს ადგილობრივი თვითმართველობა თუ მოსახლეობა, მარტო ხელა ნათელა ბასილაშვილს, ამას სულ მალე გავიგებთ.